რუსეთისთან ინტერვლიზე დამხედველობის სამსახურის წარმომადგენლების მეორე ვიზიტი საქართველოში აპრილში დაიწყება. დელეგაცია ღვინის მწარმოებელ 40-მდე კომპანიაში ამოწმებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით დელეგაციის 6-კაციანი შემადგენლობა სამ ჯგუფად დაიყოფა, რადგან შესამოწმებელია დასავლეთ საქართველოში, რაჭაში, აჭარასა და სამეგრელოში არსებული საწარმოები. რაც შეეხება პირველ ეტაპზე შემოწმებულ კომპანიებს, ლევან დავითაშვილის განმარტებით, ამჟამად ისინი პროდუქციას რუსეთში არეგისტრირებენ და უმეტესობამ საჭირო დოკუმენტაცია უკვე სრულად წარადგინა. დავითაშვილის თქმით, ქართული ღვინის რუსულ ბაზარზე დაბრუნება ევროპის ბაზარზე უარის თქმას არ გულისხმობს. Პირველ აპრილს ჩამოვა მეორე დელეგაცია რუსკო როსპოტრებნაძორის, რომელიც დარჩენილ საწარმოებს ეწევა და მოახდენს მათ სანიტარულ ჰიგიენური ნორმების შემოწმებას და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ეს დარჩენილი საწარმოები ჩვეულებრივ ჩაერთვებიან რეგისტრაციის პროცესში. ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაის ნაბიჯში უახლოვდებით იმას, რომ ქართული ღვინო გამოჩნდება რუსულ ბაზარზე.